2015 წლის ზაფხულისთვის მოდის სამყვანი სახლები ფერთა ფართო არჩევანს გვთავაზობენ. Модаში მკრთალი ვარდისფერი, მკვეთრი ზურმუხტისფერი, ნაზი იასამნისფერი, ცისფერი, მეწამული, შესქელებული ცისფერი, ყვითელი, ყავისფერი, ფიროზისფერი და ულტრამარინი. Принчит мравал перогнеба модашия геометриული ფიგურები, ყველანაირი ზომის კოპლები, დიაგონალური ზოლები, უჯრედები, დიდი ყვავილები და ფენტეზის ჟანრის მოტივები. Модаში არ არის წვრილი ყვავილების პრინტი და განსაკუთრებით კაცრი ორნამენტი. Модашия აბრეშუმი, შიფონი, მაკმანი, ატლასი, რბილი ტყავი, ასევე რბილი ტყავით გაწყობილი შიფონის გაბები. ერთი სიტყვით, თავისუფალი სილუეტი, მრავალი ფენა, ასიმეტრიულობა, სხვადასხვა სტილის მოსაცმელები. ეს ყველაფერი საშუალებას მოგცემს შეარჩიოთ იდეალური მოდელი ნებისმიერი ფიგურისათვის. 2015 წლის მოდა 70-იან წლებს წააგავს.